Patumshi meore dghea ukiduresad gaqirvebuli ojakhebi aktsiebs martaven ipotekit dazaralebulebi ekomigrantebi da sotsialurad dautsvelebi itkhoven rom sakhmtsipo matse pasukhismgebloba aigos da partebit daakmaqopilos. Khelisupleba ki jiuta doms da gansatsdelshi mqop adamianebs arimchnevs. Usakhkaro ojakhebma aktsia Batumshi dghisats gamartes. Ipotekit dazaralebulebi ekomigrantebi da sotsialurad dautsvelebi aqaris mtavrobis sakhtan sheikribnen. Isini khelisuflebas dakhmarebis tkhovnit tslebia mimartaven, tumtsa ushedegot. Ambobe rom ukiduresad mdzime mdgomareobashi arian, tumtsa mati gaqirvebit sakhmtsipo ar interesdeba. Usakhkaro var shushumo piri mqavs. 31 წლის ბიჭი, 8 წელი ამ დღეში ვარ, მე პენსიონერი ვარ, მე ხო დღეს ბინას ვეღარ ვიყიდი, ყოველ დღეს შემაქვს განცხადებები თავრობის სახლში, ჯანმრთელობის სამინისტროში, მერიაში, რა არის თაროზე შემოდებულია, ჩემი განცხადებები კრიტერიუმებს ვერ ვაკმაყოფილებ, მე თუ 1500 და 2000 ლარი ხელფასი მაქვს, არც მიუმართავ არავის და ისე ვიყიდი ბინას, ხო? მე პენსიონერი ადამიანი ხო? ჩემ შვილს ხანდისხან პური არ აქვს. ყავს სამი ბავშვი, შეს ვიფირი. უბრალოდ ბავშვი დცპ რომელი ვერ დადის, ორი ბავშვი ეპილეფსიით და გიპოგლიკემიან შაქრის დაკლებობა, ხმარისაც ეპილეფსიით თავად და შაქრის დაკლებობა, ვარ 9 წელი უსახკარო. ბინიდან ბინაში გადავდივარ 6 წელს ვიხდი ბილანში. ეხლა ბოლო ერთი ნახევარი თვე მორიელები გამოვიდნენ. მე შინა დცპ ბაღანა დატოვება სახლში. სახლი აღარ შეიშალა. შვიდი სული ვარ ოჯახში. Ka. Ka abito minda dakhvare. Tken satskhovrobdit. Me tskhovrobdi shopelchi, shvakhvis rayon. Da anu meçqeri moqta tu rato meçqeri moqta. Satkhaba tolmat lamit. აქციის მონაწილეები პრობლემის მოსაგვარებლად ხელისუფლებას რამდენიმე დღიან ვადას აძლევენ. წინააღმდეგ შემთხვევაში მთავრობის სახლთან მჯდომარე აქციებს აანონსებენ. ჩემი სახლი გაყიდა პროგრედიტ ბანკმა და იყიდა მეუფე იაკობმა. 8 წელიწადია ვარ ჭიდილში, მაგრამ ვერ გამომასახლეს. ჩვენ 5 დღეში ვიწყებთ დაუმორჩილებელ აქციებს. აქ დავჯდებით უსახკაროები, იპოთეკით დაზარალებულები და დილიდან საღამომდე გავაპროტესტებთ, სანამ არ დააკმაყოფილებენ პირველ რიგში უსახკაროებს. ხალხი ქუჩაშია, 10000-ობით ადამიანი, ამიტომ პირველ რიგში უნდა დააკმაყოფილონ უსახკაროები. აქციის ორგანიზატორების განცხადებით იბრძოლებენ მანამ, ვიდრე უსახკარო ადამიანების პრობლემები არ მოგვარდება. ვიცავ საქართველოს მოსახლეობის კანონიერ უფლებას ერთადერთი საცხოვრებელისათვის, რათა მათი უფლებები აისახოს საქართველოს კონსტიტუციაში და მოხდეს რეფორმა სასამართლო სისტემის, რათა ვაღიაროთ დაზარალებულად ხალხი, რომელიც ტოვებს უკანონოდ საკუთარ სახლს მევახშეების და არაკანონიერი დამოკიდებულების გამო. ჩემო მეგობრებო, პირველ რიგში მინდა მიმართო ქართულ ხალხს და ვუთხრა, რომ საქართველო გვეკუთვნის ყველა ჩვენგანს და როდესაც მე საქართველოში ჩამოვედი უსამართლობის წინააღმდეგ საბრძოლველად, მივიღე გადაწყვეტილება დამეწყო იქ, სადაც ყველაზე მეტად სისტემა ჩაგრავს ქართულ ხალხს და დიახ, დღეს ყველაზე კარგად უნდა ცხოვრობდეს აჭარელი, ბათუმელი და ყველაზე მეტი უსახკარო ყავს ამ რეგიონს. ამიტომ დავიწყე სამეგრელოსთან და აჭარელ ხალხთან თანერთად ბძოლა უსამართლობის წინააღმდეგ. აქციის მონაწილეებს ორი წარმომადგენლის შერჩევა და მთავრობის სახლში შესვლა შესთავაზეს, თუმცა შეკრებილები წინადადებას არ დათანხმდნენ. აჭარის მთავრობაში სატელევიზიო კომენტარი არ გაკეთდა.